სტრაფად შეიყვანა თამაში ბაბუნაშვილი, გორგიაშვილი ეთხოვდა წინპასს, მარცხნივ საბოლოოდ ელიავასგან მიუვიდა გორგიაშვილის ბურთი, გორგიაშვილი მიიწევს, თოდუა ეთამაშება მას. კარგად თამაშა სევასტი თოდუამ. დიღმელაშვილი არ არის თამაშგარე, დოლიძე ერთი პასია საჭირო ცენტრში, თვითონ დოლიძე შევიდა საჯარიმოში, პასი აეხლა და გაიხსნა ანგარიში. გოცირიძე გატანილი გოლის ავტორი, 62 წუთი ანგარიში გაიხსნა. 62 წუთზე და ყველაფერი დაიწყო ძალიან კარგი გადაცემის შემდეგ. აი ხედავთ ამ ეპიზოდში დაინახეს ელიავა წინ იყო დარჩენილი მარცხენა ფრთაზე, ვერავინ ვერ დაასხვია და შემდეგ უკვე პასი და ზუსტად გოცირიძე გზავნით. მე მგონი გოცირიძე სულიდა გეგუჩაძე და მაინც გაიტანა გოლი ამ ეპიზოდში. ვასხვაძემ საკუთარი ნახევრიდან იწყებენ ზესტაფონელები. 4 წუთი დარჩა შეხვედრის ძირითადი დროის დასრულებამდე. და საოცრება მოხდა, 1-1. რიკოშეტი და 1-1 ანგარიში გატანავდა. გორგიაშვილი გატანილი გოლის ავტორი. ძალიან მოულოდნელი გაგრძელება ყველაფრის. 91 წუთზე. მეორებით ნახავთ, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ეპიზოდს რა მოხდა. აი ხედავთ, გორგიაშვილი დაარტყა, ის მოხდა ბუთი მართლა არ ჩანს ამ ეპიზოდში. და 1-1. ისე კვასკვაზე, რა თქმა უნდა. ხედავთ, საოცარი ატმოსფეროა სტადიონზე, გულშემატკივარი. განსაკუთრებით ამ სიტუაციაში, რა თქმა უნდა, ზესტაფონელი გულშემატკივარი. ბედნიერია, რომ მაგ გუნდმა შეძლო და გაიტანა გოლი. ღირსეული მეტოქეები თამამად შეიძლება ითქვას. დღევანდელ დღეს ისევ ზესტაფონის შეტევაზე სარდალიშვილი, მარცხნივ გორგიაშვილი. შეიძლება ჩაწოდება თავით. ბენაშვილი კარგ სიტუაციაში დარტყმა. და საოცრება მოხდა. კიდევ ერთი რიკოშეტი და 94-ე წუთზე 2-1 ზესტაფონმა გაიტანა გოლი. ასეთი რამ ალბათ მხოლოდ სიზმარში ხდება. საჯის მიერ დამატებულ დროში ზესტაფონმა 2 გოლის გატანა მოახერხა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ასეთი რამ ფაქტიურად მხოლოდ სიზმარში ხდება. საოცარი შეხვედრა და რაღაცა განსაკუთრებული ფინალი, განსაკუთრებული დრამატიზმით ახსავსე შეხვედრა ვნახეთ ალბათ ჩვენ და დრო ფაქტიურად აღარ არის. ხედავთ, 91-11 და 94-14 წუთებზე გატანილი გოლები. განმეორებით ხედავთ, დარტყმა აქაც რიკოშეტი და მეკარე აქაც უცლურია. საოცარი რა მოხდა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ალბათ ორი ღირსეული გუნდი იყო დღეს ერთმანეთის წინააღმდეგ მოედანზე და დაიმარჯვა იმან, ვისაც უფრო მეტად გაუმართლა. ორივე გუნდი იმსახურებდა ნახევარფინალში გასვლას, მაგრამ ნახევარფინალში ამ წვილიდან ერთი გუნდის ადგილი იყო და გულოცავ საფეხბურთო კლუბ ზესტაფონს ამ გამარჯვებას გია გეგუჩაძე და გია ჭიაბრიშვილი. საოცარი მატჩი იყო. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ასეთი ტრილერი მე დიდი ხანი არ მინახავს.